Сулхан Саладзе Чагуртова пирдапир этерши Батумидан. Могесалмебит Сулхан. Ахлоси кави дгесам колапертан дат саконституцио сасамартлоши дгес хдебода. Сулхан адгылзехар Батумши ра даскунебис гакетеба шегизлия. Гагим кара туара вараудеби ромелчен чуэнс этерши рабдери медрис инац гамутхуи дгеванделма процесма. Мадлоба, кидай вот хелмог и салмебит, ну, рачехе, бавара, удепс, принцип, шейдзле, бавт, кватром, эс мосалодные процессы, хочвен, хвайла, ухеда, удитром, акиткен, мидио, да, эс хвайла, период, десят, схути, мосамартле, тават, батон, мера, турава, чатулит, миси номинире, бамохта, гасагеби, хором, искахтебода. Тауж домаре, митумете, симфонзе, родесят, боло, период, чи, узенеци, сасамартлос, мирданиш, нули, пленум, мирданиш, нули, ориве, мосамартле, соре, дам, харе, си, хором, инц, батон, мера, турава, царат, гине, сарари, шем, твоевити, амбави. Миазрит, мы такой сетершили, амдени медгисим саубробди, имазе тура интерес шейдлеба кондес клан, са конституцию са мартлоши цалке агебулида, ра интерес шейдлеба кондес мартвел партия, с ромнис твисац, орита социцели, са парламенту арчуенеби, ган са котребулидам, нишно лования, да буне бривия, амкой канаши, догорц си, орджер, ори, ткад са парламенту арчуенеби шем, дугом, хели су плеби сулилеба, с рогорц са тим нишно ловани меулена, ами томат, ам твал са зрисит, рагац, сивце би шекмна да гарко, ули, ткад уртиертоба би сдалагебе, сари, ауци лебел да принцип. Сакит хитрец дилит ме родесят са конституция са мартлостан вихави и кертети залиян снобили адамияни ме обневодаром дрес са мартло системис да мовоктел са мартло системис ертгуари келехия ода ну принцип ше ес нишнау да алба тимас мачорис тес дамияни арари шем тховити адамияни ес виц ану аман сигниданец ес рацхдеба ам система ше амис кмами да ану реалура дрес принцип ше гапором да исром кланис миер оримо са мартлис данишну шем дек са конституция са мартлоши пирвеле гадат котелеба ми вигет администрацию ли типис, родесац сасамартлос тавждомаре гахда адамияни вис иргуливат шеджерда аметабзе рогоц картули оцнебис рчеули кандидатебис, мосамартлеебис, саконституцию сасамартлоши да кланиш рчеули мосамартлеебис позициеби. Эс арари шемтховити бунебривия матвис упроиолия, кадакуэтис гзебис поуна да эртметан шетанхмеба видре и мосамартлеебтан ромлебиц меорем харес иркмендан калбатон Ирина Имирлишвили царадгенден. Ме арсаубро пимазе ром эс хвела типис сакмеши гамуч Это вода хвела, сак мы с Ганхил висаси кинеба, с залтага баланси асе. Тунца политикуратым гнобелобистам, скажем, сенситиуробизм коне сак мы вообще с чё накунда давак видет. Соред рати мы скажем, котелебе с мигеб сак он институт са самартло. Ган сак утреби ца убария теме бзе ромал дет смчелоб. Сак ит хебзе. Узен сак он институт са самартло с пленуми. Та чё н вичитро мара ерти сак мия ромелиц ган сак утребули мнишна лобисари. Тура гадат котелебе с мигеб сак он институт са самартло. Сак мия би ромелиц челебе коста кавши ребули арче нептан. Самартлос, мосамартлебтан, схва арерти сакме, мачорис тавадис процесси, рац тавистрозе гасулицелис декемберши, узнеса самартлоши, мосамартлебис гамцесебас укавширдебода эсари, исим цириди чамонатвали мхолот, ромелзе чвен шейдзлеба, гансакутребули курадгебит вакуирдебода там самартлос сакмеянобас. Ану, ткуен дгес гагим кардат варауди сакутар цқарозе дакнобитац, ром саконституцио сасамартлос келехияо дгес, ану дгес кланма шиагзия саконституцио сасамартлоши ам вараудис гасамқареблат, ткуен дай Лодебит процесс, эпсторем варауди, кария. Мем гони яром эс медрес эс дрески аргамим карда мес гамим карда машин родесет сул рамдени меквирисин меоре мосамартле данишна пленума узнаис сасамартлоси са конституция самартлош дрес чуен нахет мати монацеле обид та картули оцнебис хридан арчеули асеве санам исини мосамартлеби гахтебоден картули оцнебис гулмхурвалем хардам череби юкнен исини беури маткани нацели ყოველ შემთხვევაში მაგ კალბატონი მანდა კობახისე პოლიტიკაშიც იყო და ვიცესპიკერის პოსტიც ეკავა წინამოწვევის პარლამენტში ანუ ჩვენ ნახეთ ამოცემულობით ის რეალობა, როდესაც მათი თანა, ვთქვათ, მშრომლობით პირველი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა მიღებული საკონსტიტუციო სასამართლოში. ამ ეტაპზე საუბარია ამ სასამართლოს თავმჯდომარის პოსტზე. მომავალში რა და როგორი იქნება, ამას უკვე დრო გვიჩვენებს, მაგრამ ფაქტია, რომ ის რაც დღეს მოხდა, ეს არ უწყობს ხელს თავად ამ ინსტიტუტის, ამ სასამართლოს დამოუკიდებლობას და მის მნიშვნელობას ქვეყანაში. წლების განმავლობაში ეს სასამართლო რჩებოდა პრაქტიკულად ერთადერთ სასამართლოთ, რომელიც არ შედიოდა, რა თქმა უნდა, საერთო სასამართლოების სისტემაში. Ратом сухан, ратом версия акция саконституцио сасамартлоши წლების განმავლობაში ამ გავლენებმა კლანის და მის უკან ხელისუფლების გავლენებმა რა განაპირობებდა ასეთ მაღალ დაცულობას ამ ინსტანციის ამ სასამართლოში პრინციპში ის დამოუკიდებელი სასამართლოა პირველი ის არის
კი ბატონო, გიპასხოთ. პირველი ის არის, რომ ეს სამართლო შედგება 9 მოსამართლისგან, ჩვენ ვიცით, 9 წევრია სულ. აქ დანიშნვის წესი არის განსხვავებული, მონაწილეობს როგორც უზნაეს სამართლო, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლებაც ამ პროცესში, ასევე კიდევ ერთი მონაწილე გვყავს ამ პროცესში ჩვენ და როგორც წესი ხანგრძლივობ მათი დანიშნვისა ისე დაემთხვა 2012 წლიდან მოყოლებული, რომ რეალურად ახლა გაუჩნდა კლანს ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღების დრო. ანუ მათთვის, როცა მათ საერთო სამართლოებში დაასრულეს ფორმირება მთელი მათი ძალაუფლების და გავლენებისა, ამის შემდგომ მოიცალეს მათ იმისთვის, მათ შორის, რომ ესარგებლათ ამ საშუალებით და როდესაც კორონავირუსის პანდემია მძვინვარებდა ქვეყანაში და პირველ შემთხვევაში საერთოდ ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა იყო, მიიღეს ეს გადაწყვეტილება. ერთი საინტერესო დეტალი მინდა გითხრათ ერთ-ერთ მოსამართლესთან დაკავშირებით, რომელიც ახლა საკონსტიტუციო სამართლოს მოსამართლეა, ბოლოს ის აირჩია პლენუმმა, ბატონ როინიშვილს გულისხმობ. ჩვენი ინფორმაციით, მას როდესაც უფლებამოსილების ვადა ამოწურული ჰქონდა და მას დაახლოებით რამდენიმე ასეული საქმე ეწერა განსახილველად, უზენაეს სამართლოს ახალი თავმჯდომარე თავად შურამდგომლობდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომ მისთვის სამოსამართლეო უფლებამოსილების ვადა გაგრძელებულიყო და წარმოიდგინეთ, ამ ფონზე უცებ იღებენ გადაწყვეტილებას, რომ ის გახდეს საკონსტიტუციო სამართლოს მოსამართლე. ან ლოგიკა რა არის, ხომ? თუ იქ უნდა ყოფილიყო და ისხოვდნენ გაგრძელებას ვადისას, მაშინ რატომ უნდა აღმოჩენილიყო, რომ უცებ წამოსულიყო აქ? ეს ხდება სწორედ იმიტომ, რომ არა იმიტომ, რომ ბატონ როინიშვილი შეიძლება განსაკუთრებული სურვილი ჰქონდა აქ ყოფილიყო წარმოდგენილი, უბრალოდ კლანმა გადაწყვიტა ასე, რომ ახლა იყო სწორედ დრო, რომ ყოფილიყო ის წარმოდგენილი საკონსტიტუციო სასამართლოში. რატომ მერაპტურავა? აქცენტი მერაპტურავაზე გაკეთდა. კლანის მხრიდან ფორმულა ყვებოდა პრინციპში რამდენიმე დღის განმავლობაში ამ ინფორმაციას, რომ მეხუთე გადამწყვეტი ხმა სწორედ მანანა კობახიძის ხმა იყო და მისი ხმის მოპოვება შეძლეს მანანა კობახიძის კლანმა, სხვა შორის იმ კლანმა, რომელსაც მუდმივად აკრიტიკებდა მანამდე ვიცესპიკერის პოზიციიდან მანანა კობახიძე. ეს კრიტიკა მისგან დღეს აღარ ისმის. კი ბატონო, ეს არის სწორედ აქ მნიშვნელოვანი ერთ-ერთი საკითხი, რომ ქალბატონი მანანას მონაწილეობა ამ პროცესში ერთგვარად ლოგიკას არ უნდა ექვემდებარებოდეს წესით. თუმცა ეს რომ ხდებოდეს დაახლოებით 4 და 5 წლის წინ, რომ ყოფილიყო ეს ვთქვათ 2013-14 წლებს თუნდაც, მაშინ უფრო პრობლემური იქნებოდა ეს იმ ლოგიკასთან, რა ლოგიკითაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში. მაგრამ დღეს ეს საკითხი პრინციპში მოხსნილია, იმიტომ რომ ის რაც მართველმა პარტიამ გააკეთა გასული წლის დეკემბერში, როცა გაამწესა უზნაეს სასამართლოში მოსამართლეები, პრინციპში დაეშვა ფარდა, რომლითაც საერთო სამართლოებში ყველაფერი გადაწყდა და მოგვარდა. დღეს კლანი არის წარმოდგენილი სამივე ინსტანციის სასამართლოში, საერთო სამართლობრივი სისტემაში, ისინი არიან დღეს წარმოდგენილი საკონსტიტუციო სასამართლოში. აქ იყო თეორიულად ერთი საკითხი, ვისთან დაალაგდებოდა ეს ყველაფერი. ბუნებრივია, როგორც ჩანს, ქალბატონი ირინა იმერლიშვილი უფრო მაღალი დამოუკიდებლობის თქვა სტანდარტით სარგებლობს ვიდრე ბატონი მერაპტურავა, უფრო რთული იქნებოდა კლანისათვის, რომ მასთან რაღაცები დაალაგებულიყო, ისევე როგორც მე ვფიქრობ ხელისუფლებისათვის. ამიტომაც მათ გადაწყვიტეს, რომ სადაც ეს უფრო იოლია, იქ მოესინჯათ ძალები. ეს არნიშნავს და არ გამორიცხავს იმას, რომ საპარლამენტო არჩევნების შემდგომ თუკი ქვეყანაში შეიცვლება ხელისუფლება, ან მნიშვნელოვნად შეიცვლება პარლამენტში ძალთა ბალანსი, თუნდაც ქართული ოცნება დარჩეს ხელისუფლებაში ამ პირობებშიც კი, ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ თავად საკონსტიტუციო სამართლოში რაღაც გარკვეული მოძრაობები შეიძლება არ დაიწყოს. ამ თვალსაზრისით, მაგრამ დღეს მოცემულობა არის ის, რომ კლანი გძნობს თავს მყარად, ერთი, და თავად მართველი პარტიაც გძნობს თავს მყარად, და ეს დამთხვევა არ არის შემთხვევითი. შემთხვევითი ყოფილიყო, მაშინ ჩვენ არ გვექნებოდა ის რეალობა, რა რეალობაც ჰქონდა გასული წლის დეკემბერში. დიდი მადლობა. სულხან სალაძე საუბრობდა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში.